ცხოვრებისათვის ასე უნდა ცხოვრობდეს თითოეული ქრისტიანი. Biblical love is not just merely feelings. ბიბლიური სიყვარული ეს არ არის მხოლოდ რაღაც გრძნობები. You know, the Bible, there are actually, I believe, 4 different words and definitions. გამოყენებულია 4 სხვადასხვა სიტყვა, ან ბერძნულ ორიგინალში, რომელიც აღნიშნავს სიყვარულს. And different definitions for love. და ამ 4 სიტყვას აქვს განსხვავებული განმარტება, ისინი განსხვავებულად განისაზღვრება. But the word used here is agape. სიტყვა, რომელიც აქ არის გამოყენებული, იარეთ სიყვარულით ეს არის აღაპე. And it's a love that means it's sacrificial. ეს აღაპე სიყვარული არის თავგანწირული, ის სწირავს მსხვერპლის მზად არის თავგანწირვისათვის. And to love someone without receiving anything in return. როდესაც გიყვარს ისე, რომ არაფერს არ ელოდები მისგან სანაცვლოდ. So you don't have to look at how someone acts or how their life is. ჩვენ არ ვუყურებთ როგორ იქცევა ადამიანი ან როგორია მისი ცხოვრება. And determine if they deserve the love. ამის მიხედვით არ გადავწყვეტ იმსახურებს თუ არა ეს ადამიანი ჩვენს სიყვარულს. Here it's saying you love them because you're God's. აქ წერია რომ გიყვარდეთ ისინი იმიტომ რომ თქვენ ხართ ღმერთის შვილები. And their life doesn't matter. და თქვენი ცხოვრება ანუ არ არის დამოკიდებული მათზე, ეს არის უპირობო სიყვარული, როცა არაფერს ანაცვლოს არ ელი მისგან. And so we all know how it is ჩვენ ყველამ ვიცით როგორ ხდება. to love somebody როდესაც გიყვარს ვიღაცა, who is really nice to you, gives you things. გიყვარს ისეთი ადამიანი, რომელიც კარგად გექცევა რაღაცას გჩუქნის. You like being around. და მოგწონს treats you good. მასთან ერთად ყოფნა, რადგან ის კარგად გექცევა, ის კეთილგანწყობილია შენ მიმართ. But we're called to love მაგრამ ჩვენ მოწოდებულნი ვართ გვიყვარდეს. even our enemies, ჩვენი მტრებიც კი, ისინიც კი უნდა გვიყვარდეს. the ones that treat you bad ისინი, რომლებიც ცუდად გექცევიან, and that are selfish and რომლებიც prideful. ეგოისტურები არიან, ამპარტავანები და ამაყები. God says love them. ღმერთი გვეუბნება რომ გიყვარდეთ ისინი. So if we turn to Matthew 5, რომ verse 43, გადავშალოთ მათეს სახარების მეხუთე თავი 43, 43 მუხლი. 43 through 48. 43-დან 48 მუხლების ჩათვლით. თქვენ კი ხსმენიათ რომ თქმულა, გიყვარდეს მოყვასი შენი და გძულდეს მტერი შენი. ხოლო მე გეუბნებით თქვენ, გიყვარდეთ თქვენი მტერნი, დალოცეთ თქვენი მაწყევარნი, კეთილი უყავით თქვენს მოძულეთ და ილოცეთ თქვენსავე მდევნილთა და შეურაცხყოფელთათვის, რათა იყოთ შვილნი თქვენი ზეციერი მამისა, ვისაც თავისი მზე ამოჰყავს კეთილთა და ბოროტთათვის და წვიმას უგზავნის მართალთაც და უსამართლოთაც. რადგანაც თუ გეყვარებათ თქვენი მოყვასნი, რა იქნება თქვენი საზღაური? განა ასევე არ იქცევიან მებაჟენიც. ან და თუ მოიკითხავთ მხოლოდ თქვენს მოძმეთ, უჩვეულოს რას ჩადიხართ? განა ასევე არ იქცევიან წარმართლიც. მაშ იყავით სრულქმნილნი, როგორც სრულქმნილია თქვენი ზეციერი მამა. So we see that the world loves everyone that loves them. ჩვენ ხედავთ რომ ამ წუთის სოფელში ამ ქვეყნიერებაში უყვართ ისინი, ვისაც უყვართ საპასუხოდ. But to be perfect with God, we need to love რომ the ones that don't love us. ვიყოთ სრულქმნილნი უფალში, ჩვენ უნდა გვიყვარდეს არა მხოლოდ ისინი, ვისაც უყვარვართ ჩვენ, არამედ ისინი, ვისაც არ ვუყვარვართ. Okay, so now back in Ephesians chapter 5. დავუბრუნდეთ კვლავ ეფესელთა ეპისტოლეს მეხუთე თავს. Let's look at verses 3 შევხედოთ through მესამე მუხლიდან მეხუთე მუხლის ჩათვლით. ხოლო სიძვა ყოველგვარი უწმინდურება, ანგარება საერთოდ აღარ იხსენიებოდეს თქვენში, როგორც შეშვენის წმინდად. არც სიბილწე, ბრიყული სიტყვა თუ უკადრი ლიზღობა, არამედ უპირატესად მადლიერება, რადგანაც იცით რომ არც მეძავს, არც უწმინდურს, არც ანგარს, რომელიც არის კერპსახური, არ აქვს სამკვიდრო ქრისტესა და ღვთის სასუფეველში. So we can see here that Paul is saying that believers should be noticeably different ხედავთ რომ than the sinful culture around them. ადამიანი უნდა განსხვავდებოდეს იმ ცოდვილი კულტურისაგან, რომელიც მის გარშემო არსებობს. Like not even be named among us. და ასეთი რაღაც არც კი უნდა იხსენიებოდეს ჩვენს შორის. So when people look at you, if somebody asks somebody else about you, როდესაც ადამიანები შემოგხედავენ ან იკითხავენ თქვენზე, they shouldn't be able to start describing you by any of these sins. მათ არ უნდა ქონდეს შესაძლებლობა რომ დაგახასიათონ ამ ზემოთ ჩამოთვლილი ცოდვები. ანუ ეს არ უნდა იყოს დამახასიათებელი ქრისტიანის ცხოვრებისათვის. They should know you for being foul-mouthed, dirty-mouthed.
ისინი არ უნდა გიცნობდნენ როგორც ბილდ სიტყვაობის მოყვარული ადამიანი, რომელიც მუდმივად ბილდ სიტყვაობს. ქრისტიანი ასეთად არ უნდა იყოს ცნობილი. And having a lifestyle of glorifying yourself. ჩვენი ცხოვრების წესი არ უნდა ემსახურებოდეს თვითგანდიდებას ან თვითმაამებლობას. And so these three sins are highlighted. ეს სამი ცოდვა განსაკუთრებით არის აქ ხაზგასმული. Sexual immorality, which is porneia. ეს არის მეძაობა, ანუ აღვირახსნილება, რაც ბერძნულში არის პორნეია, ეს სიტყვა გამოყენებული. And it refers to like any sexual activity that's outside of God's design for marriage. მას მიეკუთვნება ნებისმიერი სექსუალური აქტივობა, რომელიც სცდება ქორწინების ფარგლებს, ანუ ნებისმიერი ურთიერთობა, რომელიც ცილდება ქორწინებას. And impurity და უწმინდურება. is moral uncleanness in our thoughts, words, and actions. უწმინდურება ეს არის ზნეობრივი გახსნილება, უწმინდურება არაწმინდა, ეს იქნება ფიქრებით, აზრებით, მოქმედებით თუ ჩვენი ცხოვრების წესით. And covetousness, which is greed. და ანგარება, რომელიც არის ანგარება იგივე სიხარბე. And it's an insatiable desire for more. და ეს არის გაუმაწყარი სურვილი, როდესაც სულ უფრო მეტი და მეტი გსურს. So it's this insatiable, you can never please it. ამ დროს ადამიანი არის სრულად გაუმაწყარი, ის არასდროს არ კმაყოფილდება იმით, რაც აქვს. And so last week I mentioned about somebody who's a billionaire, trillionaire, I'm not sure where he's at. წინა კვირას მე უკვე ვახსენე ეს ადამიანი მილიონერი ეს თუ მილიარდერი, არ ვიცი ზუსტად. But he was asked by in a meeting or in a მას ერთხელ დაუსვეს ერთი კითხვა შეხვედრისას თუ ინტერვიუს დროს დაუსვეს კითხვა. How much money is enough? ამას კითხეს, რამდენი ფული არის საკმარისი, ან თქვენთვის რამდენი იქნებოდა საკმარისი. And he said, just a little more. და მათ თქვა კიდევ ცოტა მეტი, კიდევ უფრო მეტი. Right? So it's never enough. I just want a little more. არასდროს არ არის საკმარისი, ისეთ გაუმაწყარი, სჭირდება უფრო მეტი, კიდევ უფრო მეტი და მეტი. And you know, that's how sin works in our lives. და ცოდვა სწორედ ასე მოქმედებს ჩვენ ცხოვრებაში. We will never be fine with just a little sin. ჩვენ არასდროს ვერ დაკმაყოფილდებით მცირეოდენი ცოდვით, ან ვერ შემოვიფარგლებით მცირე ცოდვით. We will want a little more. ჩვენ მოგვინდება უფრო მეტი. Because you always have to have more. რადგან ცოდვა ითხოვს უფრო მეტს, სულ უფრო მეტი და მეტი სჭირდება მას. And we'll see coming up, but Paul even calls this greed as a form of idolatry. პავლე ანგარებას უწოდებს ასევე კერთმსახურებას, ან კერთთაყვანისმცემლობას, ერთ-ერთი ფორმა. ანგარება არის კერთმსახურების ერთ-ერთი ფორმა. Because it's placing our desires above რადგანაც ამ God. დროს ჩვენი სურვილი აღემატება ღმერთს, ანუ ჩვენი სურვილი დგას უფრო მაღლა ვიდრე ღმერთი. And so in verse 4, მეოთხე მუხლი. you know, it goes on to let there be no filthiness, nor foolish talk, or crude joking, which are out of place. სიბილწე, ბრიყვული სიტყვა თუ უკადრილი ზღობა, არამედ უპირატესად მადლიერება. But instead, let there be thanksgiving. ნაცვლად ამისა ჩვენ უნდა გვახასიათებდეს მადლიერება. You know, our words are really important. ჩვენი სიტყვები ნამდვილად არის მნიშვნელოვანი. And our actions, but და ჩვენი მოქმედებებიც აგრეთვე. what we have to know is our actions just don't happen accidentally. Our words don't come out accidentally. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ სიტყვები შემთხვევით არ წამოგწდება, არ ჩვენი მოქმედებები, რაღაც ქმედებები არ არის შემთხვევით, ეს არ ხდება თავისთავადან შემთხვევით. They come from our heart. ისინი მომდინარეობს ჩვენი გულიდან. Like from out of the heart. გულის სისავსიდან მეტყველებს ბაგეები. I can't remember it right now. I'm not going to look it up. You know, it says from our heart ჩვენი comes გულიდან, forth ან ის რაც არის ჩვენს just გულში, what's inside. იგივე გამომდინარეობს ჩვენი ბაგეებიდან, ანუ ვამბობთ იმას, რაც არის ჩვენს გულში. And it's interesting here that it says საინტერესოა, რომ ამბობს. instead of this, ნაცვლად ამისა, these things, there არამედ should be thanksgiving. უპირატესობა ენიჭება მადლიერებას, არამედ უპირატესად მადლიერება. And I like that because if you're dwelling and thinking on about what you're thankful for, მე ძალიან მომწონს ეს აზრი, რადგან თუ ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ იმაზე, რისთვისაც მადლობელნი ვართ ღმერთის წინაშე. I realize that მაშინ მე გავაცნობიერე ასე God has taken care of me and I don't need anything. ზრუნავს ჩემთვის, მე არაფერი აღარ მჭირდება. And He's always there for me. ის ყოველთვის არის ჩემ გვერდით, ის ყოველთვის ჩემ მხარეზე. You know, so that's why that is how we battle და ამ დროს ჩვენ ვებრძვით our flesh and what we say is by having a heart that's thankful. როდესაც ჩვენი გული სავსეა მადლიერებით, მაშინ ადგილი არჩება არავითარი ვნებისთვის თუ ხორციელი გულის თქმებისათვის. In verse 5, მეხუთე მუხლი. it
says, for you can be sure of this. Everyone who is sexually immoral, impure, or covetous რადგანაც იცით, რომ არც მეძავს, არც უწმინდურს და ანგარს, has no inheritance in the kingdom of Christ or God. რომელიც არის კეთილმსახური, არ აქვს სამკვიდრო ქრისტესა და ღვთის სასუფეველში. And so Paul is warning here that the people whose lives are characterized by these sins პავლე გვაძლევს გაფრთხილებას, რომ ის ადამიანები, რომელთა ცხოვრება ხასიათდება ასეთი ცოდვებით, იქნება ეს მეძავობა, უწმინდურება თუ ანგარება, ისინი ვერ დაიმკვიდრებენ ღმერთის სასუფეველს. are showing that they're living outside of God's ისინი kingdom. ცხოვრობენ ღმერთის სასუფეველის, სათასასუფეველის ფარგლებს მიღმა. So this isn't teaching about salvation by works, ეს მონაკვეთი ეს მუხლი არ გვასწავლის, რომ გადარჩენა ხდება საქმეთა მეშვეობით. saying you have to be good და ეს არ ამბობს ამას, რომ Or you're not saved. კარგები ან კეთილები იმისთვის რომ გადარჩეთ, თუ არა და არ გადარჩებით. but rather that persistent, unrepentant sin არამედ თუ კი ადამიანი რჩება მუდმივად მოუნანიებელ ცოდვაში, ის არასდროს არ ინანიებს, რჩება ხანგრძლივი დროის მანძილზე ამ ცოდვაში. reveals in our heart ეს ავლენს ჩვენს გულში, that we are not submitted to რომ God ჩვენ არ ვემორჩილებით ღმერთს. and that we will go before Him და როდესაც wanting წავსდგებით მის წინაშე, that He will not be pleased with us. ის არ იქნება ჩვენ ვერ ვამებთ მას და მას არ ესიამოვნება ის როგორ ცხოვრობდით. There will be a loss of reward. და ამ შემთხვევაში ჩვენ დავკარგავთ ჯილდოებს, მას არ ეამება ჩვენი ცხოვრების წესი და განვიცდით დანაკარგს ჯილდოებისა. And so turn to 1 Peter chapter 1 verse 15. პირველი პეტრე თავი 1 მუხლი 15 And 16 also. და მე-16. არამედ წმინდა იყოს თქვენი ყოველი ქცევა, როგორც წმინდაა თქვენი ხმობელი. ვინაიდან დაწერილია წმინდანი იყავით, რადგანაც მე წმინდა ვარ. So here the word holy, აქ სიტყვა წმინდა, it can be such a big and scary word. შეიძლება ცოტათი საშიში სიტყვა იყოს, ან შეგვაშინოს ამ სიტყვან. წმინდანი იყავით, რადგანაც მე ვარ წმინდა. Like God is saying, be perfect because I'm perfect. ღმერთი ასე თითქოს ამბობს ერთი შეხედვით, რომ იყავით სრულყოფილები, რადგანაც მე ვარ სრულყოფილი. But the word holy is literally set apart. წმინდა ნიშნავს გამოყოფილს, გამოცალკევებულს, განცალკევებულს. So he's telling us, ის გვეუბნება ჩვენ. take your life and your desires and the things you want აიღეთ ეს თქვენი ცხოვრება, ყველაფერი რაც გსურთ, ყველაფერი რაც გიდათ თქვენს ცხოვრებაში and set them aside და გამოაცალკევეთ, გამოყავით ეს. and make yourself set apart and used საკუთარი თავი, For the things I საკუთარი ask you. ცხოვრება გამოიყენეთ იმისთვის, რასაც უფალი გთხოვთ, რასაც მე გთხოვთ თქვენ ამისათვის გამოყავით და ამისთვის მიუძღვენით თქვენი თავი. So we need to be set apart. ჩვენ That's what he's telling us. გამოყოფილები, განცალკევებულები. Don't seek the things that are going to bring you ნუ ეძებთ იმას, satisfaction. რაც დაგაკმაყოფილებთ, რაღაც დროებით კმაყოფილებას მოგაგებთ. Seek the things that are going to bring God satisfaction. ეძებთ ის, რაც დაგკმაყოფილებს ღმერთს, ის რაც საამებელი და დამაკმაყოფილებელი იქნება ღმერთისთვის და არა საკუთარი თავისთვის. So back in Ephesians, we'll look at verses 6 and 7. ეფესელთა წერილს და შევხედოთ მე-6 და მე-7 მუხლებს. არავინ გაცდუნოთ ფუჭის სიტყვით, რადგანაც ამისათვის მოიწევა რისხვა ღვთისა ურჩობის ძეთა თავზე. ამიტომაც ნუ იქნებით მათი თანაზიარნი. And so, we see here, let no one deceive you with empty words. აქ ხედავთ ასეთ სიტყვებს, რომ ნურავინ ნუ მოგატყუებთ, ნურავინ გაცდუნებთ ფუჭის სიტყვებით. And to put to death, I like what Colossians says. You don't და have to turn there. კოლოსელთა წერილში ამბობს, რომ მოაკოდინეთ თქვენი მიწიერი ასოები. So it seems that Paul had to write a lot of similar things პავლეს საკმაოდ ხშირად წერს მსგავს სიტყვებს, ერთმანეთთან მსგავს სიტყვებს. to the Ephesians and the ის Colossians. წერს როგორც ეფესოს ეკლესიას, ასევე კოლოსეს ეკლესიის And მოწმობს. so we see a lot of similarities და ვხედავთ ძალიან writing to ბევრ both of those მსგავსებას churches. მათ შორის, ძალიან ბევრი მსგავსი რაღაც არის ეფესელთა და კოლოსელთა მიმართ ეპისტოლეებში. In the Colossians it says, put to death therefore კოლოსელთა წერილში ამბობს, ამიტომ მოაკოდინეთ what is earthly in you. თქვენი მიწიერი ასოები. Because on the account of these things, the wrath of God is coming. რადგანაც ვინც ამ ყველაფრით არის დაკავებული, ამ ხორციელ გულისხმებში ცხოვრობს, მათ მოეწევათ ღმერთის სამსჯავრო. So you see, like Paul here, პავლე აქ ამბობს,
you know, these empty words that it talks about, like let no one deceive you. არავინ გაცდუნოთ ფუჭის სიტყვებით. Have you guys ever came across someone? You can find them on TV all the time. ხშირად ანუ ტელევიზიითაც ხშირად აჩვენენ ადრე და ახლაც შეიძლება რომ ნახოთ ასეთები. These pastors or these people with authority that tell you იქნება ეს პასტორები თუ რაღაც ავტორიტეტის მქონე ადამიანები, რომლებიც გეუბნებიან თქვენ. you don't have to listen to God. თქვენ არ გჭირდებათ, არ უნდა მოусმინოთ ღმერთს, არ არის საჭირო მოусმინოთ ღმერთს. Seek your best life now. რომ დაეძებეთ თქვენი საუკეთესო ცხოვრება ახლა. God wants to give you everything you want. ღმერთს სურს რომ მოგცეთ ყველაფერი, რაც თქვენ გსურთ ახლა და ამჟამად. If you just give me so much money. ის იმ შემთხვევაში მიიღებთ ამ ყოველივეს, თუ კი მე გადმომირიცხავთ გარკვეულ თანხას. Completely false. ეს არის სრულიად ტყუილი, ეს არის ფუჭი და არავინ გაგცნოთ aseti ფუჭი, რაღაც ფუჭი სიტყვაობით. We are just looking where God says to set your life aside. რასაც გვეუბნება ღმერთი, ამას შევხედავთ და ის გვეუბნება რომ გამოაცალკევეთ თქვენი ცხოვრება, გააცალკევეთ ამ წუთისოფლისაგან და მიუძღვენით მას. These people will say that sin isn't serious ეს ადამიანები შეიძლება ამბობენ რომ ცოდვა სულაც არ არის სერიოზული. and that God doesn't care how we live. და ღმერთს სულაც არ აღელვებს როგორ ვცხოვრობთ ჩვენ. And that grace means that obedience is not necessary. მადლი გულისხმობს იმას რომ მორჩილება არ არის საჭირო. You know, this was a problem that Paul addresses, I believe, with the in Corinthians. ეს ისეთივე პრობლემა მსგავსი ქონდათ კორინთოს ეკლესიაში და პავლე მიმართავს ამას. Where he is explaining how when there's sin, და ის განმარტავს რომ there's more grace. როდესაც ისინი ამბობენ სადაც ცოდვა იქ მადლი უფრო უხობს, იქ ჭარბობს მადლიც. And so we know that they were struggling with, because Paul has to say, this does not mean you can sin more. ვიცით რომ კორინთოს ეკლესიაში მათ ჰქონდათ ეს პრობლემა და პავლე მათ ეუბნებათ რომ მადლი არ ნიშნავს იმას რომ თქვენ შეიძლება უფრო მეტად ცოდავდეთ და ცოდვა გახდეს დასაშვები მადლის გამო. So that there's more grace. ან ცოდავთ ημიტომ რომ მიიღოთ უფრო მეტი მადლი, ასე არ უნდა გავიგოთ. He says by no means, like stop. ის ამბობს არამც და არამც. მადლი არ ნიშნავს იმას რომ უფლება გვაქვს ცოდავდეთ. And we need to look at these, and I think see sin the same way that God sees sin. Because we're not going to be fooled. We see what happens with people who are trapped ვიცით რა ემართება იმ ადამიანებს, lost in their sins. ხაფანგში არიან გაბმული და ისინი ვნებებისა და გულის თქმების მსხვერპლნი ხდებიან. We just read it. The wrath of God is coming. ჩვენ უკვე ვქვით რომ ღვთის რისხვა მოეწევა ასეთ ადამიანებს. This is the reason სწორედ ეს არის მიზეზი that God is judging the earth because of sin. რადგანაც ღმერთი განიკითხავს ამ ქვეყნიერებას, ამ წუთისოფლს, ამისათვის მოეწევა რისხვა ღვთის ურჩობის ძეთა. Apparently it's pretty important to God that we don't sin. მნიშვნელოვანი არის ღმერთისათვის უკიდურესად მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ არ შევცოდოთ. He gave his son so we could stop მან sinning. მოგცა თავისი ძემან შესწირა თავისი მხოლოდშობილი წერათა ჩვენ შევწყვიტოთ ცოდვა. And so he's asking us to walk in ამიტომ ის that. გთხოვს რომ ვიაროთ ამ ჭეშმარიტებაში. And so in verse 7, მეშვიდე მუხლი. it talks about, therefore do not become partners with them. ამიტომაც ნუ იქნებით მათი თანაზიარნი. In that way of thinking. ასეთი აზროვნება ნუ გექნება თქვენ, ნუ ვიფიქრებთ ისე როგორც ეს ქვეყნიერება ფიქრობს. And with the unbelievers, it does not mean avoid unbelievers completely. ეს არ ნიშნავს რომ ზურწმუნო ადამიანი მთლიანად უნდა ავირიდოთ თავიდან და არანაირი ურთიერთობა არ მიქონიოთ მათთან. You know, it's not telling us to go way up on a mountain on these steep cliffs and build a little shack and just live there all by ourselves and worship God. ეს არ ნიშნავს რომ რაღაც მთის მწვერვალზე უნდა ავიდეთ, მონასტერში გამოვიკეტოთ და იქ მარტო თაყვანი ვცეთ ღმერთს, ასე არ უნდა გავიგოთ ეს. And it's not saying go into a monastery and be there all alone with nobody there so that you don't sin. ან განცალკევებულ შორს მდებარე მონასტერში ჩავიკეტოთ იმისთვის რომ არ შევცოდოთ, არავის არ გავეყაროთ, არავისთან არ ვიურთიერთობოთ და შესაბამისად არც შევცოდოთ. ასე არ გაიგება ეს მუხლი. He's saying don't join in their sinful behavior. შეუერთდებით მათ ცოდვილ ქცევას, ნუ გახდებით თანაზიარნი მათი ცოდვილი ქცევებისა. Do not adopt their values in life. ნუ მიიღებთ, ნუ აითვისებთ მათ ფასეულობათა სისტემებს, ნუ გაიზიარებთ მათ ფასეულობებს. Like we're told to be in the world but not of the world. ღმერთი ჩვენ გვეუბნება რომ თქვენ ხართ წუთისოფლში, მაგრამ არ ხართ წუთისოფლისანი. So you see in Romans chapter 12 verse 2, რომაელთა წელში ვხედავთ მე-12 თავის მუხლი 2.
ნუ ემსგავსებით ამ ქვეყანას არამედ გარდაიქმნით თქვენი გონების განახლებით, რათა შეიცნოთ რა არის ნება ღვთისა, კეთილი, სათნო და სრული. So yeah, we're not to be conformed, become like, არ უნდა დავემსგავსოთ ამ ქვეყნიერებას, არ უნდა გავხდეთ მისი მსგავსი. but we need to be transformed by the renewing of our mind. არამედ უნდა გარდავისახოთ, გარდავიქმნათ ჩვენი გონების განახლებით. And I've said this before, probably every time I preach I say ეს it. უკვე თქვი და ალბათ ყოველთვის ვამბობ, როდესაც კი მეძლევა შესაძლებლობა რომ ვიქადაგო, ამას ხშირად ვიმეორებ. But there's three things that will make us close to God. არსებობს სამი რამ, რაც დაგვაახლოვებს Imitate ღმერთთან და დაგვეხმარება, რათა მივბაძოთ მას. If we spend time with Him in prayer, თუ ჩვენ ლოცვაში დავუთმობთ დროსმა, ვილოცებთ მის წინაშე და დროს დავუთმობთ უფალს. if we spend time reading His Word, თუ დავუთმობთ დროს მისი სიტყვის კითხვას and if we spend time with His people. და ასევე დროს დავუთმობთ მის ხალხთან, ღვთის ერთთან თანამოზიარეობას. So we know prayer and talking with God ვიცით რომ ლოცვა ეს არის უფალთან საუბარი. completely changes our focus in our mind. სულის ჩვენს ფოკუსირებას, ჩვენი გონების მიმართულებას და ჩვენს აზროვნებას. ამაში გვეხმარება ლოცვა. God knows what we need before we even ask. ღმერთმა იცის რა გვჭირდება ჩვენ, ვიდრე ვეტყოდით, მან უკვე იცის რა დევს ჩვენს გულში. But there's something about when we take our prayers to Him როდესაც ჩვენი and we talk with ლოცვა Him, ნაწარმოებით მის წინაშე ლოცვით და ვესაუბრებით მას ამ ლოცვის მეშვეობით, it changes our mind, our ის thinking. ცვლის ჩვენს გონებას, ცვლის ჩვენს აზროვნებას. And we know when we're reading God's Word, როდესაც ვკითხულობთ ღმერთის სიტყვას, some encouragement that comes when we see how much He loves us. აქ ვხედავთ გამხნევებას და ჩვენთვის არის გამხნევება, როცა ვხედავთ რამდენად ძლიერ ვუყვარვართ უფალს. And what I talked about last week with წინა კვირას რაც ვისაუბრე, we're not doing these things, ჩვენ all these works. ამ საქმებს არ ვაკეთებთ. We're doing them because we get to do them. ანუ ჩვენ ვაკეთებთ ამას იმიტომ, რომ უფალი გვაძლევს შესაძლებლობას. It should be a joy for us. ეს შესაძლებლობა, ეს უნდა იყოს სასიამოვნო ჩვენთვის, უნდა დავტკბეთ Because ამით. God will reveal Himself to us. უფალმა გაგვიცხადა ჩვენ საკუთარი თავი და გამომდინარე აქედან ჩვენ სიამოვნებით ვაკეთებთ იმას, რაც სურს მას. And I've had times in my life, ჩემ ცხოვრებაში იყო ესეთი დრო. in this last one, talking about God's people, the fellowship, you guys. საუბრობ ამ ადამიანების თანამოზიარობაზე, ერთობლიობაზე და ამაში გულისხმობით თქვენ. I've had times in my life ჩემ ცხოვრებაში back home in America, როდესაც ამერიკაში ცხოვრობდი, ჩემს სახლში, where I wasn't walking close with როცა God. მე არ დავდიოდი უფალთან ახლოს, არ ვიყავი მასთან სიახლოვეში. I thought I was. მე ვფიქრობდი რომ I ვიყავი would do all the მასთან right ახლოს, things, რადგანაც სწორ საქმეებს ვაკეთებდი, სწორად ვიქცეოდი, but I was just struggling, and I just didn't want it anymore. მაგრამ ძალიან მიჭირდა ეს, თითქმის აღარ მსურდა უკვე, მინდოდა რომ ასე ვთქვათ ფარხმალი დამეყარა და შემეწყვიტა უფლის გზით სიარულე. And there's that time, but there's many times that I would არის be ბევრი შემთხვევა, ხშირად very discouraged. როცა ძალიან იმედგაცრუებული და დათრგუნული ვიყავი. and a fellow believer would come into the room, ამ დროს ჩემი თანამორწმუნე შემოვდოდა ოთახში. and he wouldn't even have to say anything. და სიტყვის თქმაც კი არ დასჭირდებოდა მას. But because of the spirit that was living in him and არამედ living in სულის you, რომელიც მკვიდრობს მასში და ასევე მკვიდრობს ჩემში. God uses that უფალი to ამას strengthen. იყენებს, რათა განმამტკიცოს, გამაძლიეროს. Like when I'm all alone and I'm like, oh, I can't do this. This is როდესაც მარტო ვარ და frustrating, I'm tired of it. გაღიზიანებული ვარ, დაღლილი ვარ და ვფიქრობ რომ აღარ შემიძლია ამის გაგრძელება. Someone walks in and I ამ დროს realize შემოდის და მე ვაცნობიერებ, I'm not alone. რომ მარტო არ ვარ. Like we all have struggles. We're ჩვენ all ყველას გვაქვს საკუთარი გასაჭირი, რაღაც პრობლემა, ბრძოლა, We have რომელსაც გავდივართ, ჩვენ გვაქვს პრობლემები. but God has made each of us მაგრამ უფალმა to be together ჩვენგანი and come შექმნა together იმისთვის, რომ ვიყოთ ერთად, შევიკრიბოთ ერთად that we find the strength. და ერთობლიობაში ვპოვოთ სიმტკიცე და მოვიპოვოთ ძალა. ერთმანეთი განვამტკიცოთ და განვამხნელოთ. So I beg you all to use that. ამიტომ მე გევედრებით ყოველ Get თქვენგანს together with other გამოიყენოთ believers. ეს შესაძლებლობა ყოველთვის შეიკრიბოთ ერთად თანამორწმუნეებთან ერთად. ნუ მიატოვებთ თქვენს შესაძლებლობას. And if you need to, invite me over, or I'll invite you over to my place. საჭიროებად მე შემიძლია მოგიწვიოთ ჩემთან სახლში, ან გესტუმროთ თქვენ სახლში, თუ კი ასეთი საჭიროება არსებობს. So in Ephesians, ეფესელთა წერილი in verses 8 through 10, ეს მერვე მუხლიდან, მერვედან მეათეს ჩათვლით.
რადგანაც ოდესღაც ბნელი იყავით, ახლა კი ნათელი ხართ უფალში. მაშიარეთ როგორც ნათლის შვილებს შეშვენით, ვინაიდან ნათლის ნაყოფი ყოველგვარ სიკეთეშია, სამართლიანობასა და ჭეშმარიტებაში. გამოსცადეთ რა შეიძლება მოსწონდეს უფალს. So verse 8 says, მერვე მუხლი ამბობს, for at this time you were darkness, რადგან ოდესღაც იყო დრო, როცა თქვენ ბნელი იყავით, but now you are light. მაგრამ ახლა თქვენ ხართ ნათელი. Think about it. It doesn't say you were in darkness. ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ არ ამბობს, რომ თქვენ ბნელში იყავით, ან ბნელში იმყოფებოდით, ან And თქვენ now you're ბნელი in იყავით. light. და ასევე არ ამბობს, რომ ახლა ხართ ნათელში, არამედ ბნელი იყავით და ახლა ხართ ნათელი. See, this is the picture we get of ეს არის ზუსტად Having our old life. ეს illustrācija, რომელიც განასახიერებს ჩვენს ძველ ცხოვრებას, in being a slave to sin, როდესაც in ჩვენ darkness. ვიყავით ცხოვრის მონები და სიბნელის monები, We were never going to get out of the darkness. ჩვენ ვერასდროს საკუთარი ძალის ხმებით ვერ გამოვაღწევდით ამ სიბნელიდან. But now he says that we are light. და ახლა ის ამბობს, რომ თქვენ იყავით ბნელი, მაგრამ ახლა თქვენ ხართ ნათელი. And really, the only reason we are light is because we have the Holy Spirit living და in us. ერთ-ერთი მიზეზი, რადგანაც ვართ ჩვენ ნათელი, ეს არის იმიტომ, რომ სული წმინდა მკვიდრობს ჩვენში. And so I have a question. მე მაქვს კითხვა. It really causes like deep thought. It did for me. ჩემთვის ეს ძალიან დიდი დაფიქრება გამოიწვია, და ჩაუღრმავდი საკუთარ თავს ამ And I don't know where I heard it, but არ მომახსოვს ზუსტად სად მოვისმინე ის. the question is, კითხვა არის შემდეგი. what is darkness? რა არის სიბნელე? Have you ever thought about that? Like, ოდესმე თუ გიფიქრიათ What is darkness? რა არის სიბნელე როგორც ასეთი? what has to happen for us to turn out to have complete darkness in here? რა არის საჭირო იმისთვის, რომ სრულიად სიბნელე იყოს გარშემო? რა პირობაა საჭირო სრული სიბნელისათვის? Right? We have to remove every light. don't ამისთვის we? საჭირო ნებისმიერი ყოველგვარი სინათლე მოშორებული იყოს, ან გამორთული იქნას, ან ჩამოშორებული იყოს ყოველგვარი სინათლე და ამ დროს დაისადგურებს ბნელი. Completely block up the windows სრულიად დავხუროთ ყველა so ფანჯარა. nothing can come in. არანაირი სინათლის სხივის რომ არ შემოაღწევდეს, ჩავაკლოთ ყველა სინათლე და მაშინ დაისადგურებს სიბნელე. The only thing darkness is ერთადერთი რამ, რაც სიბნელე არის სინამდვილეში, the absence of light. ეს არის სინათლის არარსებობა, სინათლის არ ქონა იწოს სიბნელეს. Light is the one that changes everything. სინათლე არის ის, რაც ყველაფერს ცვლის. And who do we know is the light? და ჩვენ ვიცით, ვინ არის სინათლე, ვინ არის ნათელი. Jesus Christ. იესო ქრისტე არის ჩვენი God. უზენაესი ნათელი. So another question, კიდევ ერთი შეკითხვა. I think this fits exactly with it, is და ის ზუსტად მიესადაგება ამ თემას. what is hell? რა არის ჯოჯოხეთი? Right? We know it's a lake of fire. ის There's რომ ჯოჯოხეთი judgment. ასევე ასოცირდება ცეცხლის ტბასთან, სამსჯავროსთან. But do you ever think about like what is hell? ოდესმე თუ დაფიქრებულ ხართ, Where God რა არის sends these ჯოჯოხეთი, ანუ რა არის ეს ადგილი, სადაც ადამიანები ხვდებიან. And I have to say that it is the absence of God. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჯოჯოხეთი არის ღმერთის არ ყოფნა, ღმერთის არ არსებობა ამ ადგილზე. See, it's going to be a place ეს იქნება ესეთი ადგილი, where you have no connection, სადაც ადამიანებს, ანუ იქ მოხვედრილ no სულს არ experience, ექნებათ არავითარი კავშირი, არც გამოცდილება, არც ურთიერთობა, no influence from God არც at all. ზეგავლენა ღმერთის მხრიდან. საერთოდ ყოველგვარი მოწყვეტილობა, მოშორება ღმერთისგან. I think that's what hell is. ჩემი აზრით ეს არის ჯოჯოხეთი, ღმერთის სრული არ არსებობა, ღმერთის სრული არ ყოფნა ამ ადგილზე. So yeah. So he says like you were, oh, I already read that, never mind. So in verse 9, მერვე მუხლი, მეცხრე. ვინაიდან ნათლის ნაყოფი ყოველგვარ სიკეთეშია, სამართლიანობასა და ჭეშმარიტებაში. so for the fruit of light produces, ნათელი ამ სინათლე წარმოშობს გარკვეულ ნაყოფს. right? That's what fruit means. It's something that's ეს produced. არის ნაყოფი, რომელიც მომდინარეობს სინათლისაგან. And so light will produce goodness, ამიტომ ნათელი წარმოშობს სიკეთეს, which is moral excellence or kindness. ეს არის ზნეობრივი სრულყოფილება, სიკეთე ან მორალური სრულყოფილება, რაც არის ნაყოფი სინათლისა. Righteousness. ასევე სიმართლე. So
we have to understand that this is like if we're walking with God and letting our light shine, დავდივართ ღმერთში, დავდივართ უფალთან, ამით ვაძლევთ საშუალებას, რომ ამ სინათლემ გაანათოს ჩვენში, ჩვენი მეშვეობით. these will be present. და მაშინ ეს ნაყოფი გვექნება, სინათლეს მოსდევს თავისი ნაყოფი, ეს არის ყოველგვარი სიკეთე, სამართლიანობა და ჭეშმარიტება. So when it says that the light is it's right, it means there's righteousness, like living according to His standards. სინათლის შედეგი ანუ ნაყოფი ასევე არის სიმართლე თუ სამართლიანობა. როდესაც ცხოვრობთ სინათლეში, დავდივართ მისი გზით, ეს იწვევს სამართლიანობასა და სიმართლეს. And so also light is true. აგრეთვე სინათლე არის ჭეშმარიტება. Truth, honesty, and faithfulness. ეს არის სიმართლე, ერთგულება. So turn to Matthew 5:16. მათეს სახარება 5:16. და ასევე ნათობდეს თქვენი ნათელი კაცთა წინაშე, რათა ისინი ხედავდნენ თქვენს კეთილ საქმეებს და ადიდებდნენ მამას თქვენსას ზეციერს. So we are asked to let our light shine before others. აქ ჩვენ გვეუბნება იესო, რომ თქვენი სინათლე ანათებდეს ადამიანთა Let წინაშე. God be seen in your life. ადამიანები You're around ხედავდნენ others. ღმერთს თქვენში, როდესაც იმყოფებით ადამიანთა წრეში, მათ გარშემო, ისინი უნდა ხედავდნენ ღმერთის სინათლეს თქვენში, თქვენს კეთილ საქმეებს და ადიდებდნენ მამას თქვენსას ზეციერს. In the things we say, ყველაფერი, რასაც ჩვენ ვამბობთ, in our activities, the things ჩვენი we do, მოქმედებები, ჩვენი საქმეები, ის რასაც ვაკეთებთ. you know. And in verse 10 it says, და მეათე მუხლი ამბობს. trying to discern what is pleasing to the Lord. მეხუთე თავის მეათე მუხლში ამბობს, გამოსცადეთ რა შეიძლება მოსწონდეს უფალს. See, we should continually asking the Lord, ჩვენ მუდმივად უნდა ვეკითხებოდეთ უფალს. and asking ourselves actually, და ასევე საკუთარ თავებს დავუსვათ კითხვა. with what we're doing, if it's pleasing to ანუ Him. ის რასაც ვაკეთებ, ჩვენი საქმეები მოსწონს თუ არა უფალს, გამოსცადეთ რა შეიძლება მოსწონდეს უფალს. I haven't seen, or actually I haven't been in any Christian stores here, მე აქ არ მინახავს და არც ყოფილვარ რაღაც ქრისტიანულ მაღაზიებში არ შემოგვიყვეს. but in America, მაგრამ ამერიკაში გვაქვს უამრავი. there was a phrase that got really popular amongst Christians. ფრაზა რომელიც ძალიან პოპულარული იყო წლების წინ ქრისტიანებს შორის. And they made bracelets, they made necklaces, სამაჯურებს, ყელსაბამებს ასეთი ფრაზით, ანუ ამ წარწერით. and the idea and the question was, what would Jesus do? კითხვა არის ინგლისში, ეს რა გაკეთებდა იესო, როგორ მოიქცეოდა იესო. So the idea is, like, before you're doing something, იდეა აზრი არის ის, რომ ვიდრე რაღაცას გააკეთებდეთ, ანუ ვიდრე რაღაც ნაბიჯს გადადგამდეთ. if you're trying to decide whether you should or not, როდესაც ფიქრობთ გადახვიდეთ მარჯვნივ ან მარცხნივ ან გადაუხვიდეთ გვერდზე, ვიდრე ამას გააკეთებდეთ. a really good question ეს is, არის ძალიან კარგი კითხვა, რომელიც უნდა დავუსვათ საკუთარ თავს. ask, what would Jesus do? უნდა ვკითხოთ საკუთარ თავს, როგორ მოიქცეოდა ამ შემთხვევაში იესო, ამ სიტუაციაში იესო რას გააკეთებდა. So yeah, so we need to ask, like, what ჩვენ we're უნდა doing. ვკითხოთ საკუთარ თავს. Does it honor Christ? რამდენად მიაგებს პატივს ეს Does საქმე this please ქრისტეს, God? რამდენად მოსწონს ეს საქმე მას, რამდენად საამებელია მისთვის, რამდენად მოსაწონია ესე თუ ის ნაბიჯი უფლისათვის. Okay, let's go Ephesians ეფესელთა verses 11 through 13. 11-დან 13-ის ჩათვლით. ნუ ეზიარებით ბნელის უნაყოფოს საქმეს, არამედ უმეტესად ამხილეთ, ვინაიდან რასაც ფარულად შადიან ისინი სათქმელადაც სამარცხვინოა, ხოლო ყოველივე მხილებული ნათლით ცხადდება. So as believers, ჩვენ როგორც მორწმუნე ადამიანები, it's kind of obvious, but it has to be said. ეს თვალსაჩინოა, თუმცა მაინც უნდა ითქვას. We should not be participating ჩვენ in არ sinful უნდა deeds. მონაწილეობდეთ ამ ცოდულ საქმეებში, არ უნდა ჩავეზიაროთ მათ ცოდულ საქმეებს. In fact, our lives should just be ჩვენი ცხოვრება უნდა very, იყოს very different. ძალიან განსხვავებული, უკიდურესად უკეთრად განსხვავებული ამ ქვეყნიერების ცხოვრებისგან. Like what was mentioned above, ის რაც ზემოთ იყო უკვე ნახსენები. that when somebody looks at you, როდესაც ადამიანები შემოგხედავენ თქვენ, they would never guess that ისინი this would be a part of your life.
ვერც კი უნდა არ უნდა იყოს ასეთი რამ თქვენი ცხოვრების ნაწილი, თქვენ ცხოვრებაში ეს ცოდები არც კი უნდა იხსენიებოდეს. And so when it says here, it says to expose the deeds of darkness. უნდა გამოაშკარო, გამხილოთ. საქმეები არამედ უმეტესად ამხილეთო ისინი, ეს ბნელის საქმეები, სიბნელის საქმეები უმეტესად ამხილეთო. It means like we're living in such a way ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ცხოვრობთ ისე, რომ that sin is actually revealed for რომ what it ცოდვა არის is. გაცხადებული, ამ გამოვლენილი, გამოაშკარავებული და რაც არის, ისეც ჩანს. So when we're present in a room, როდესაც ჩვენ ოთახში ვიმყოფებით, or maybe some people are doing something they shouldn't be doing, ან ადამიანები აკეთებენ ისეთ რაღაცას, რასაც არ უნდა აკეთებდნენ, that maybe they feel shame or they try to hide it, შესაძლოა მათ წვენიათ ამის გამო, ან ცდილობენ რომ დამალონ ესა თუ ის ცუდი საქმე. because they know without a doubt იციან, ყოველგვარი ეჭვის გარეშე იციან, that you are not that kind of person. რომ თქვენ არ ხართ ასეთი პიროვნება. Like I've had it before where I come in and everything stops and everyone's quiet. როდესაც შემოდი ოთახში და ყველა ჩერდება და ყველა ეს გაჩვენებული. And I was like, well, what are you guys talking about? და მე ვეკითხები, რაზე ლაპარაკობთ თქვენ? Oh, nothing at all. No, we're just, სულიად არაფერი. you know. And they were telling dirty jokes. They were doing, მაგრამ სინამდვილეში you know, ისინი რაღაცას ლაპარაკობდნენ, talking about girls. მაწური ხუმრობები ქონდათ, თუ რაღაცა შეუსაბამო თემაზე საუბრობდნენ. And so you see, when we can walk in and people feel that way, და ასევე როცა ჩვენ შემოდივართ ოთახში და ადამიანები ასე გრძნობენ თავს, რაღაც უხერხულობა ეუფლებათ მათ. God's exposing to them ღმერთი ავლენს their wrongness, their sin. აჩვენებს მათ, მიუთითებს და ამხილებს მათ ცოდვას, მათ არასწორ საქციელს. In a couple ways we can expose, like და the way we expose როგორც it, ჩვენ გამოვაშკარავთ თუ ვამხილოთ ეს საქმეები, ბოროტის საქმეები. is just speaking truth when it's necessary. ეს არის როცა ვლაპარაკობთ, ვიტყვით, ვილაპარაკებთ ჭეშმარიტებას, მაშინ როდესაც ეს აუცილებელია. And we can shine Christ's light into the dark situations. ამ დროს ჩვენ ქრისტეს სინათლეს მოვფენთ ამ ბნელ სიტუაციას. And so in verse 12, მე-12 it says, for it is shameful to even speak of the things that they do in secret. ვინაიდან რასაც ფარულად ჩადიან ისინი სათქმელადაც სამარცხვინო. Paul says that there are some practices that are so shameful they would not even be described in პავლე detail. ამბობს, რომ ზოგი მათი ცოდვა იმდანად სამარცხვინოა, რომ სათქმელადაც კი ცირცხვილია, ცირცხვილია, ამაზე საუბარიც კი. And like there was a time that I was going into the prison about twice a week. იყო ჩემ ცხოვრებაში ისეთი დრო, როდესაც ციხის მსახურება მქონდა და კვირაში ორჯერ მივდიოდი ციხეში. Doing ministry with guys that were getting ready to get out. იმ ადამიანებთან, რომლებიც ემზადებოდნენ, უკვე რომ თავისი ვადა მოწურეს, პატიმრობის ვადა მოწურათ და ემზადებოდნენ ციხიდან გამოსასვლელად. And trying to encourage them in different things. And მათ გამხნევებას სხვადასხვა ასპექტში. teach them the way they should live when they come out so they can stay როგორ out. უნდა იცხოვრონ ამ ადამიანებმა, მას შემდეგ რაც გამოვლენ ციხიდან. And I can remember when I first started doing მახსოვს, this, თავიდან დავიწყე ეს მსახურება. I got into some discussion with some guys that have been there for a really long time. ადამიანთან მქონდა საუბარი დისკუსია, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი დროის მანძილზე იმყოფებოდნენ პატიმრობაში. And when they were telling me like what they had done to get there, და როცა მითხრეს, რომ რისთვის მოხვდნენ ციხეში, რამ გამოიწვია მათი დაპატიმრება. and then actually like things that were just a regular practice for them, მათთვის ეს and other people, ჩვეულებრივი რიგითი პრაქტიკა, ანუ ჩვეულებრივი ცხოვრების წესი მათთვის და it was- სხვა ადამიანებისთვის. it was so bad. იმდანაც ცუდი იყო და იმდანაც ძიმე იყო ეს. Like probably 15 minutes I couldn't even speak 15 წუთის მანძილზე მე ლაპარაკიც კი არ შემეძლო. because I had no idea that those things even happened. წარმოუდგენელს კი არ მქონდა თუ ასეთ I didn't know a lot. კიდევ ხდებოდა, ანუ ეს დანაშაულებების კიდევ ჩადიოდა. But when they were talking about their sin როდესაც ისინი and their ლაპარაკობდნენ ways, თავის ცოდვებზე, მათ ცოდვ ცხოვრების გზაზე, like yeah, I couldn't even talk about it. მე არ შემეძლო We had to ამას change the საუბარი და ასე subject. გუგლს ვერც კი You know. უსმენდი, უნდა შემეცვალა, საჭირო იყო საუბრის თემის შეცვლა, იმდანაც მძიმედ მოსასმენი იყო მათი მონათხრობი. And so in verse 13, მე-13 ვუხდი. but when anything is exposed by light, it becomes visible. ხოლო ყოველივე მხილებული ნათლით ცხადდება. So really, if you were walking with the Lord
სინამდვილეში, როდესაც თქვენ დადიხართ უფალთან ერთად, and desiring Him and walking in the ways that He has for you, და სულთ იმ გზით სიარული, რომელიც უფალს გამზადებული აქვს თქვენთვის. there's nothing you're going to have to do to არაფერი expose ისეთი, რომ თქვენ დაგჭირდეთ ამის გაკეთება, რათა გამოაშკარავთ ცოდვა. like the Spirit that's within you, your lifestyle. წმინდა მკვიდრობს ცხოვრობს თქვენში და People will see their own sin. ცხოვრების სტილი გაჩვენ, ანუ სულიწმინდა გამხილებ და თქვენ იცით საკუთარი ცხოვრების წესი თუ როგორ ცხოვრობთ. Because of the godly life that you're living. რადგან ღვთისმოსავი ცხოვრება, რომელსაც თქვენ ცხოვრობთ, იბიძგებთ რომ ნათელში იყოთ და არა ბნელში. Okay, so let's go to verse 14. მე-14 მუხლი. რადგან ნათელია ყოველივე გაცხადებული, ამიტომაც ითქვა, გაიღვიძე მძინარე, აღზრდე მკვდრეთით და გაგანათლებს შენ ქრისტე. Okay. So here it says, and I think this is a call for all of us, ეს არის მოწოდება ყოველი ჩვენგანისათვის, because none of us are perfect. რადგან არც ერთი ჩვენგანი არ არის სრულყოფილი. I think like we all need to wake up. ჩვენ ყველას გვჭირდება გამოღვიძება, ეს გაიღვიძე მძინარე, ეხება თითოეულ თქვენგან. We can all walk closer with God. ეს გამოღვიძება ყველას გვჭირდება მკვდრეთით აღდგომა და გაგვანათლებს ჩვენ ქრისტეს სინათლე. And so when I was reading this, როდესაც მე ამას ვკითხულობდი, it says, therefore it says, ამიტომ ამბობს, awake, O sleeper. ამიტომაც ითქვა, ასეთი ეს ფრაზა, ამიტომაც ითქვა, გაიღვიძე მძინარე. And so I was just using the Bible, and all of a sudden I'm trying to look to find where does God, Paul says, like it says, რომ ბიბლიაში მეპოვა, სად წერია ასეთი სიტყვები, გაიღვიძე მძინარე, აღსდეკ, სად წერია ასეთი რამ. So I want to know, where does it say this in the მე Bible? მინდოდა გამეგო სად წერია ეს ბიბლიაში. Well, it turns out it isn't in the Bible exactly. ბიბლიაში ზუსტად არ არის ასეთი სიტყვები ნახსენები. You know, people think that maybe it was an early Christian hymn. და არის ასეთი ვერსია, ფიქრობენ რომ ეს შესაძლოა ყოფილიყო პირველი ეკლესიის ადრეული ქრისტიანული ჰიმნი, რომელსაც გალობდნენ როგორც ჰიმნს. But we don't know and we don't need to know. მაგრამ ჩვენ არ ვიცით ეს ზუსტად ეს არის უბრალოდ ვარაუდი, რომ შესაძლოა ყოფილიყო რაღაც ქრისტიანული ჰიმნი ანუ საგალობელი. Because this right here is in the word for us. რადგან აქ წერია ეფესელთა წერილში გამოიღვიძე მძინარე, ამიტომ უნდა მივიღოთ ეს. And this is a call for us to wake up spiritually. ეს მოწოდება, რათა გამოვიღვიძოთ სულიერი თვალსაზრისით, ეს არის სულიერი გამოღვიძება. Leave the darkness, the sin that is either small or great. მიატოვეთ ცოდვა, ყველაფერი მიატოვეთ და დატოვეთ წასულში. God is telling us now to adjust our lives. ღმერთი ჩვენ გვეუბნება, რომ ახლა გამოვასწოროთ ჩვენი სიცოცხლე, ახლა შევიტანოთ ეს შესწორებები ჩვენს ცხოვრებაში. And if we do it, თუ ჩვენ amას გავაკეთებთ, it says Christ will shine on us. წერია ქრისტე განათებს ჩვენ. Yes, I'm just going to go there. So what I did notice when that wasn't in there, ერთი რამ რაც შევამჩნიე, I looked up, so let's turn to Isaiah chapter 60, გადავშალოთ ესაიას მე-60 თავი მუხლი პირველი. verse 1. პირველი მუხლი. აღსდე განათდი, რადგან მოაწია შენმა ნათელმა და უბლის დიდება გაბწყინდა შენზე. Okay, so yeah, it's very close, resembles ეს ძალიან ახლოს გავს ამ სინათლის თემა, ძალიან გავს ამას, განათდი, რადგან მოაწია შენმა ნათელმა და უბლის დიდება გამოვწყინდა შენზე. And in Romans chapter 13, და ასევე რომაელთა წერილი, verses 11 and 12. მუხლები 11 და 12. მას ასე მოიქეცით, რა კი გაიცით დრო, ვინაიდან მოახლოვდა ძილისაგან თქვენი გამოფხიზლების ჟამი და ხსნა ახლა უფრო ახლოა ჩვენთან, ვიდრე მაშინ როცა ვირწმუნეთ. ღამე მიიწურა და მოახლოვდა დღე, მას განვიშოროთ ბნელის საქმენი და შევიმოსოთ ნათლის საჭურველი. So you see, Paul says, we know the time, and it's coming. ამბობს რომ ჩვენ ვიცით ეს ჟამი მოახლოებული, ეს უკვე ძალიან მალე დადგება ეს დრო. And the hour has come for us to wake up. გამოფხიზლების ჟამი
და ხსნა ახლოა ჩვენთან, ვიდრე მაშინ, როცა ვირწმუნეთ. We don't know. It could be tomorrow, ჩვენ ზუსტად არ ვიცით, შეიძლება იყოს ხვალ. right? The time where the Lord calls us and ის says, დრო, როდესაც უფალი მოგვიწოდებს ჩვენ. you know, my work is done here. და გვეტყვის, რომ ჩვენი საქმე ამ ქვეყნად დასრულებულია. Do you know what the Bible says? This is this little added thing. რას ამბობს ბიბლია? Do you know what the Bible says about really what we are waiting for? რას ველოდებით ჩვენ, Before რას Christ's გვასწავლის return? ბიბლია, რაც უნდა ველოდებოდეთ იქამდე, ვიდრე ქრისტე დაბრუნდებოდეს კვლავ. It says we are waiting for the full number of the Gentiles to come in. ჩვენ ველოდებით, რომ წარმართთა სრული სისავსე, ანუ სრული რიცხვი შეივსება და ისინი მოვლენ უმფალთან, შეიცნობენ უმფალს, მიიღებენ მას, როგორც უმფალს და მხსნელს. None of us know who that is or when it will be. ვინ არიან ეს წარმართები, რა არის მათი რიცხვი, როდის შეივსება მათი ეს რიცხვი თუ რაოდენობა. So we need to be ready today. We need to wake up. ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლად, უნდა ვიყოთ ბზად ყოველ დღე, რადგანაც არ ვიცით ის დღე და ის ჟამი, როდესაც უფალი დაბრუნდება კვლავ. For our salvation is nearer to us now than when we first believed. ახლოა, უნდა გამოვხიზლეთ, რადგანაც ჩვენი ხსნა ახლა უფრო ახლოა ჩვენთან, ვიდრე მაშინ, როცა ვირწმუნეთ. So if we look at what we just went through, თუ ჩვენ შევხედოთ, ანუ ვიმოვიხილავთ, რაც უკვე გავიარეთ. these few different ways that God used to describe არსებობს რამდენიმე how we should be სხვა living, what our characters ანუ should be. მეთოდი, როგორ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ, როგორც ქრისტიანმა ადამიანებმა. I did a little thing. I just reversed this. ანუ პირიქითან თანმიმდევრობა რო შევუცვალოთ და პირიქითა თანმიმდევრობით დავესახელოთ ეს. So instead of going from verse 1 down to verse 14, ანუ პირველი მუხლიდან მე-14 მუხლის ნაცვლად ესე კი აწავდეთ, ანუ მე პირიქით თანმიმდევრობით უკუღმა რომ I წავ. just read verse 14 first and went up. აი რო წავიკითხოთ ჯერ მე-14 მუხლი და შემდეგ ავუყვეთ და ნელ-ნელა ვივიდეთ პირველ მუხლამდე. And I thought it was kind of cool. მე ესე გავაკეთე და ძალიან ჩვენი საოცარი რაღაც გამოვიდა. So basically it says this, ანუ შეჯამების სახით შეგვიძლია ვთქვათ შემდეგი. wake up. გამოიღვიძე. No more being lazy and procrastinating. აღარ იყოს ზარმაცი და აღარ გააჭიანო, აღარ გადადოს საქმეები სახვალიოდ. უღარ გადადებ. Live as children of the light, იცხოვრეთ როგორც ნათლის შვილები. because if we do, it will expose sin to the თუ world. კი ჩვენ ვიცხოვრებთ ასე, ეს გამოამჟღავნებს, გამოავლენს ცოდვას. And do not be deceived by the false teaching. ნუ მოტყუდებით ცრუ მასწავლებლების მიერ. Reject the sexual immorality, impurity, and greed, and corrupt speech. უარყავით ყოველგვარი უზნეობა, გახცნილება, სიბილწე, სიხარბე და გარყვნილი მეტყველება. And by doing so, you will be walking in love and imitating God. და თუ კი ამას გააკეთებთ, მაშინ თქვენ პივლით სიყვარულში მიიბაძავთ ღმერთს, იქნებით ღმერთის მიმბაძველი. So why don't you stand and we'll pray? მოდი წამოდგეთ და ვივოცოთ. Lord, we just thank you უფალო, ჩვენ მადლობელნი ვართ, that you have shown us your word რომ გვაჩვენეს შენ სიტყვა. and given us the character that we should have და as your გვაჩვენე children. როგორი ხასიათი უნდა გქონდეს, რადგან ვართ შენი შვილები. Lord, we just ask for the strength that can only come from you. მოგვანიჭოს ძალა, რომელიც მომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ შენგან. Lord, we ask that you would reveal areas in our life that we need to change. გამოავლინო ჩვენ ცხოვრებაში ის სფეროები, რომლებიც უნდა შევცვალოთ. Lord, that we would just understand the depth რომ გვესმოდეს The seriousness სიღრმე და სერიოზულობა ცოდვისა, of რამდენად sin. სერიოზულია ცოდვა. but also the grace და that you have ასევე given us. შევძლოთ და გავიაზროთ ის მადლი, რომელიც ჩვენ უსასყიდლოდ მოგვანიჭა. Just be with each one as we leave here იყავით today. თითოეულ ჩვენგანთან, როდესაც აქედან გავალთ. And may your spirit just lead us და შენი Care სული for us. დაგვიძღვას ჩვენ, იზრუნოს ჩვენზე and keep us safe. და დაგვიცავი უსაფრთხოდ. In Jesus' name, amen. ლოცავთ იესოს სახელით. ამინ. Amen. Okay, have some tea, cookies. შეგიძლიათ მიიღოთ ჩაი, ყავა და თანამუსია wait. გქონია. Oh, no, last song. Okay. მადლობა დღევანდელი სიტყვისთვის რომ გადაუთადნენ. Thank you for the sermon, for your message today. Thank you. მადლობა ყველას. აი სიტყვა. Convicting.
It's good. Purifier. I'm glad. So say I'm glad I wasn't the only one convicted. მიხარია რომ მარტო მე არ ვიყავი მხილებული ამით, ამიტომ It's very convicting to me. ჩემთვისაც იყო ეს მხილება, აქ მინიშნება